საზოგადოებას მინდა ვაცნობო, რომ ათ აგვისტოს გამოქვეყნდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების ანგარიში, რაც არის ერთ-ერთი ფუნდამენტური დოკუმენტი ჩვენ ურთიერთობაში ევროკავშირთან. Garda დღევანდელი კონტექსტისა, ასოცირების ჩარჩო, ეს არის ის ჩარჩო, რომელმაც ჩვენ მოგვიტანა არაერთი უკვე შემდგარი სიკეთე ევროკავშირისგან, როგორიც არის უვიზო მიმოსვლა, ვაჭრობა ევროკავშირთან, ამაზე არის დამოკიდებული ყველა ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობა. Რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსის საკითხიდან გამომდინარე და უკრაინაში ომიდან გამომდინარე, ამ ანგარიშმა კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა შეიძინა და პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვა, რომ განსაზღვრავს ჩვენ პერსპექტივას ევროკავშირის კანდიდატობის მიღების. Მეტიც, მას შემდეგ რაც ჩვენ ერთის მხრივ გვითხრეს, რომ ხალხი იმსახურებს ევროპის ევროპულ პერსპექტივას და მეორის მხრივ ოლიგარქიის პირობებს შეუძლებელია, გასულია უკვე თითქმის ორი თვე და ამ ორი თვის შემდეგ ჩვენ კითხულობთ ანგარიშს, რომელშიც არათუ პროგრესი, არამედ მთელი ფუნდამენტური მიმართულების გვაქვს სერიოზული ჩავარდნები. აქ ლაპარაკია როგორც შიდა, ასევე გარე პოლიტიკაზე. Uarcopitat pasteba 20-21 წლის არჩევნები და პირდაპირ არის ჩამოთვლილი ის პრობლემები, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ზეწოლის მოსყიდვის და მთელი კონკრეტული ფაქტების ჩამონათვალით. ლაპარაკია პოლიტიკურ მართლმსაჯულებაზე, იმ პრობლემაზე, რომელიც თანსდევს ქართულ ოცნებას და კონკრეტულად საუბარია როგორც ნიკაგო არამიას პატიმრობაზე, ასევე მიხეილ სააკაშვილის უფლებების შელახვაზე და მოყვანილია ასევე პოლიტიკური დევნის სხვა მაგალითები. Ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც შენ კანდიდატობის წინ იჭერ მედიის ხელმძღვანელს და ამას შემდეგ ორი თვის მერე ნაბიჯს არ დგამ, რომ მისი უფლებები იყოს აღდგენილი და აგრძელებ მიხეილ სააკაშვილის უფლებების შელახვას, რა თქმა უნდა არანაირი პერსპექტივა კანდიდატობის ვერ გექნება. Ასევე ლაპარაკია პოლიტიკურ მართლმსაჯულების გარდა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმების არარსებობაზე პირდაპირ ძალიან მძიმე სიტყვა რეგრესი არის მოხსენიებული. ანუ არის აღარ აქვს ილუზია, რომ რაიმე ამ სფეროში კეთდება, პირიქით ჩვენ გვეუბნებიან, რომ გვაქვს სერიოზული უკუსვა და ამ ყველაფერს ქართულ მოხსენებამ მათ შორის ბოლო პერიოდში შეუწყო ხელი ჩინჩალაძის დანიშნვით. ლაპარაკი ასევე მედია გარემოზე და ჟურნალისტების უსაფრთხოების, ჟურნალისტების უფლებების შელახვაზე და მოყვანილია კონკრეტულად რეგრესი ასევე იმ საერთაშორისო შეფასებებში, რომელიც განიცადა საქართველოს მედია თავისუფლების თვალსაზრისით. ლაპარაკია თავდასხმაზე ინსტიტუტებზე, როგორიც არის ომბუდსმენის ინსტიტუტი, ინსპექტორის ინსტიტუტის გაუქმება პოლიტიკური მიზნებით. ასევე ლაპარაკია ფარულმოსმენებზე, მათ შორის დიპლომატების მიმართ, რაც არის კატასტროფული სკანდალი ჩვენი ქვეყნისთვის და ყველა იმ ადამიანის უფლების დარღვევაზე, რასაც ჩვენ უყურებთ ჩვენ ქვეყანაში. Გარდა ამისა, საუბარია საგარეო პოლიტიკაზე, სადაც აღნიშნულია, რომ საქართველო არ მიუერთდა სანქციებს და გარდა ამისა, ლაპარაკია რეგრესზე ევროკავშირთან ერთად ერთობლივად გაკეთებული განცხადებების თვალსაზრისით. ანუ ქვეყანა, რომელიც ამბობს, რომ უნდა იყოს ევროკავშირში, ამასთანავე სულ უფრო ნაკლებ და ნაკლებ განცხადებას უერთდება, საერთო განცხადებას, საერთო ღირებულებების განცხადებებს უერთდება ევროკავშირთან ერთად, რაც არის ასევე უმნიშვნელოვანესი მაჩვენებელი ამ ხელისუფლების ყურის. Მე ამ ბრიფინგს არ ვაწყობ, იმიტომ რომ რაიმე ილუზია შევქნა, რომ მოუწოდო ხელისუფლებას, რომ მათ რამე გააკეთონ. იმიტომ რომ ეს წერტილი არის ამოწურული, ამ ანგარიში კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ქართული ოცნების პირობებში, ოლიგარქიის პირობებში საქართველოს არ გააჩნია ევროპული პერსპექტივა. Ჩვენ ვიცით, რა გვაქვს გასაკეთებელი, ჩვენ ჩამოთვლილი გვაქვს, რა გვაქვს გასაკეთებელი და ჯერი და ვალი ეხლა არის ჩვენზე, რომ დიმოქმედოთ და გავათავისუფლოთ ქვეყანა ოლიგარქისგან. დიდი მადლობა. აი, მოქმედებაში ასკურის. მოქმედებაში გულისხმობ, როგორც ქვეყნის გარეთ სანქციებზე მუშაობას, ასე ჩვენ ვაკეთებთ ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოცვის. მეორე, ეს არის პროტესტი. ამ პროტესტში ჩვენ ოპოზიციას გმართებს კოორდინაცია და ერთად მოქმედება და ამაზე ჩვენ გვაქვს კონსულტაცია ნამდვილად ოპოზიციაში. ასევე გმართებს საზოგადოებასთან მუშაობა, რომ იმ პროპაგანდის პირობებში, ასე ჩვენ ხედავთ, ხალხს ილუზია არ ქონდეს.